კლინიკა, რომელიც გათვლილია რეგიონის მოსახლეობაზე, ის იქნება უნიკალური მთლიანად კავკასიაში. Და ფიქრობთ, ეს არის მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც ახორციელებს საქართველოს ხელისუფლება. აქვე ნიშანდობლივია და ძალიან სასიხარულო ის, რომ ჯერ კიდევ 2012 წელს არჩევნების დროს ეს გახდათ ქართული ოცნების წინასაარჩევნო დაპირება და შესაბამისად დაიწყო და უკვე ძალიან ესეთ აქტიურ ფაზაშია შესული სამუშაოები, რომელიც აქ მიმდინარეობს. Სამუშაოები საკმაოდ ჩქარი ტემპით მიმდინარეობს. მიუხედავად ამინდობისა, ტემპები კარგია. დასაქმებულია დაახლოებით 50 ადამიანი, უმეტესობა ადგილობრივები, სოციალურად დაუცველები, ტოლმილები. სამუშაოების ტემპის მატებასთან ერთად გათვალისწინებულია მუშახელის კიდევ უფრო მეტი რამდენიმე დასაქმება. Да, как мы смехать бы, албат, 2016 წლის ბოლოსკენ პროექტი დასრულდება.